მოკლედ დაკავება მოხდა რა გარემოებაში. ახლა იციან რომ მე ქვეყნიდან არ გავალ, ახლა ოჯახს არ დავტოვებდი და არ გავიქცეოდი, იმიტომ რომ დანაშაული არ მქონდა. არ ვიმალებოდი და არც დასამალად მქონია საქმე. ხო? ჩემი შვილს უცბად აგვისტოს დასაწყისია. დარეკა ერთმა პიროვნებამ იმ სისტემაში მომუშავე და ჯემალ გიორგის იჭერენ და უჩემოთ არ მიხვიდე პოლიციაში მე გამოხვევი. აი იჭერენ გამოხდა ავედი მოგეთ ამის 12 პირველი საათი იყო თემქაზე მილით პოლიციის სამმართველო დამხდა იქაური არ ვიცი დეპარტამენტის უფროსი იყო თუ მოადგილე ის სამმართველოსი დავით ქოიავა რომელიც ძალიან კარგად ვიცნობდა მამამისის სამსახურში მოწყობა თხოვა 3-4 თვით ადრე და ეს კაცი აკეთებს ამ საქმეს ახლა ხო და მითხრა მამას აფერი არ ეშველება უნდა დავიჭიროთ რატო თემგის მე-11 მიკრორაიონში დღეს ასახელებს რიცხვი არ მახსოვს უსტად გიორგი ლეონიძე ჩემი შვილი კორპუსის წინ დახვდა რელიგიური უმცირესობის წარმომადგენელს იარაღი დაადო შუბლზე შენი იაღოველი შეაგინა და ასე შემდეგ აგერ ჩვენება მაჩვენებს იმ ქალბატონი იყო ის სურათ სულ ყველაფერს და გავქნა ამას აფერი არ ეშველება მოკლედ ერთი კვირა თუ 10 დღე მოუნდი მე თვითონ იმის ვითომ მტკიცებას მაგრამ ვერ დავამტკიცე რომ ამ დღეს მithumetes ამ საათზე გიორგი თემქაზე არ ყოფილა და იქ საერთოდ არ ყოფილა მე-11 მიკროში თავის ცხოვრებაში ნუ რა ვქნათ ასია და ასია ხო ეს დაკითხვები მიდის დღეში 5-10 კაცი მაინც შემგან წარმომადგენელი რომ გიორგი იმ დღეს სად იყო რა საქმიანობას აკეთებდა რას ეწეოდა რომ ამოვრიცხოთ ეს ბრალი არა ნუ მოკლედ ბოლო 13 აგვისტოა ჩემი დაპატიმრების დღე ბოლო იმაზე დაიბარეს ჩემი შვილი დაკითხვაზე გამოკითხვაზე რა ქვია ხო და 12 საათზე თუ პირველი იყო ურეკავ მეთქი გიორგი რა ხდება ხო და ეს დეპარტამენტის უფროსი თუ მოადგილე იყო ქოიავა და გამომძებელი იყო ნუგზარ სტეფანიშვილი ქოიავას უთქვიაო რომ ეს ქოიავა შემდეგ ახალ ხელისუფლებაში გარდაბნის პოლიციის უფროსი იყო ქოიავას უთქვიაო რომ ლეო ჯემალა თუ მოვაო 4-ს რომ დააკდება 20 წუთიო საქმე დამთავრდება ნორმალურად თუ არაო არ ვიცი რა მოხდება. ჩემთვის უკვე გასაგები იყო რა ხდებოდა. მივედი ყოველგვარი მომზადების გარეშე. თხოვე ახლობელს ამიყვანა იქამდე, მაგრამ არ ვიცი თუ იქ დამავატიმრებენ, კაცო. შევედი ამ სამმართველოში, რაშვაშია ახლა თემქის პოლიციის სამმართველო ჩემთან. ხო მივედი, გამოვიდა ის გამომძიებელი სტეფანიშვილი ბოდიში ბატონო ჯემალ და უკვე დგანან ეს არ ვიცი ვინ არიან უკვე ეთყობათ რომ თანამშრომლები არიან რა ხო და მე არაფერი არ ვიცი და თუ აქ არ არის ქოიავა დაიმალა ხო და გავიდა მოიბოდიშა და გავიდა რა იმ მოსაცდელი ოთახიდან ნუ ამათ არც განმარტება არც ახსნა არც ხელბორკილები წამოვყევი ნუ ასეა წამოვყევი უკან შუაში შავჯიქი იქით-აქით წინ ორნი მე ყოლეს ფინანსურ პოლიციაში და დამტოვეს ჩემო ბატონო დამტოვეს ეს მოხდა ჩემ პატიმრობასთან დაკავშირებით მეორე შვილსაც მუშაობდა შინაგან საქმეთა ორგანოებში თელი ღამე მოუნდა თუ 24 საათი არ ვიცი იმის დაწერას ექსპერტი დაიბარეს ნარკოლოგიურ შემოწმებასთან დაკავშირებით დაეწერა დასკვნა რომ დაეწერა რომ არის არაფხიზელ მდგომარეობაში ამას დაჭირდა ის აფიქსირებულია ოფში არც ამას ისე არ ვამბობ და ნუ დააწერი ეს განცხადება ისიც წამოვიდა სამსახურიდან და ორივე შვილი დამჭა ასე მე დავჭი იქ ჩემი ქონებები აქ და არავინ პატრონი არაფერზე
გამოიჩენს ვინმე ასოხი რაღაც ინიციატივას და თუ ზედმეც ილაპარაკებ, მიგისვამთ ლეონიდესთან.